თუ სამამულო შოუბის საქამდე ღრმა ძილით ეძინა, ამჟამად ეს უკანასკნელი კომაში იმყოფება. ჩვენ და სამწუხაროდ შოუბის აქტივობებით შემცირდა და იმის იმედით თუ ვისაუბრებთ ქართულ ესტრადაზე, რომ ერთ მშვენიერ დღესაც სადმე ისევ ერთად დავმოყრილებს წავაწყდებით. Samagiero ახალი სისხლიჩქებს და ქართველი მელომანებისთვის ახალი პლეილისტები იქმნება. დრო 21-ის მუსიკა ალბათ აქამდეც არაერთხელ მოგისმენიათ, მაგრამ ახალგაზრდა კოლექტივი ბოლო დროს განსაკუთრებით გააქტიურდა. სიმართლე რომ ვთქვა, ჩვენ თადაც არაფერი არ ხდებოდა, ცოტა ხარი ვარა. ეხლა უკვე დავიწყეთ და სოლო კონცერტი, სადღაც 2 თვეა, ხო, კონცერტი არ ქონია. 2 თვე ამაზე, ხო, ამაზე ვმუშაობთ სოლო კონცერტისთვის ვემზადებით და დღეს ველოდებით ბელ, ძალიან ბელ ხალხს, რომლებიც მოვლენ და გაგვახარებენ, ასე ვთქვა. კლუბში კონცერტზე მისულებმა ისიც გავიგეთ, რომ სრულიად შემთხვევით კლიპის გადაღებებზე მოვხვდით. ლაივ ჩანაწერის კადრები ჯგუფის მომავალ ვიდეოში. მინდა გაიგოშება. სხვათაშორის ძალიან საინტერესო რაღაც მოხდება ჩვენს კონცერტზე და კლიპის ერთ-ერთი ეპიზოდი გადაიღება ჩვენს ლაივ კონცერტის სცენაზე, ასე ვთქვათ. ჩვენი მინდა გაიგო ჩვენი სიმღერის და დღეს ასე ჩვენი მოსული ხალხი ვინც იქნება ჩვენი სტუმრები მონაწილეობა. კი, ამ ყველაფერში მიიღებენ მონაწილეობა. როდის იქნება ზუსტად ამას ჯერ ვერ ვამბობთ. მალე, მალე, ძალიან მალე. დაწყებულია კლიპზე მუშაობა დიდი ხანია და დღეს აქ მაქტი კლუბში იქნება კლიპის ფინალური სცენის გადაღება. აი, რამდენად მალე მორჩება ტექნიკური მუშაობები უკვე ჩვენსი არ არის დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ დრო 21 ინტერნეტ სივრცეში საკმაოდ პოპულარულია და სამამულო შოუბიზიდან ბარეორი ვერ დაიგვახნის მსგავსი ვირტუალური წარმატებით, კოლექტივი არც ტრადიციულ მუსიკალურ გეგმას უხვევს და ალბომის რელიზზეც ფიქრობს. ბიჭებმა ისიც გაგვიმხილეს, რომ დრო 21 საკუთარი სტუდიის გახსნაზე მუშაობს. ჩვენი თვითმიზანია ვაკეთოთ ისეთი პროდუქცია, რომელიც ჩვენ პირველ რიგში და მთელ საქართველოს ჩვენ მოგწონდეს, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მთელ საქართველოს მოეწონება და დასაფასებელი გახდება და არ იქნება ისეთი, როგორიც აი პირდაპირ ვიტყვი, რომ აი ვიღაცას რაღაც პრეტენზია გაუჩნდება ხარისხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. მალე იქნება ჩვენი სტუდია, დრო 21 სტუდია, რომელზეც ჩვენ მუშაობთ. აი ესეთი გავაკეთე, ესეთი განცხადება ხო სწორია? მართალი ხარ, სწორი ხარ და ლელოს ძალიან პირველ რიგში ლელოს დამსახურებით. მინი პატარა სტუდიას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ხარისხს მოგცემს, რაც საქართველოში ძირითადად უნდა რადიო სადგურებში ტრიალებს. ჩემთვის, რა ვიცი, მე არ ასეთ რადიოს შეხვდრაწყობას არ ვაყენებ, მაგრამ ფორნა პლუსი დღეს საქართველოში ჩემთვის არის პირველი რადიო. ხშირად ქართულ შემსრულებლებს ნებით თუ უნებლიეთ უცხოელ მომღერლებს ადარებენ ხოლმე. დრო 21 კი ის ფუფუნება ხვდა წილად, როცა არა ვიღაცას, არამედ მხოლოდ საკუთარ თავს გებხარ. ხშირად ვუსმენ ხოლმე, მაქვს აიპოდიც მაქვს ჩაწერილი და ვუსმენ ხოლმე და ხშირად მეგობრები ერთად რო ვართ ხოლმე, მაშინაც ვთავთან, იმიტომ რომ მხიარული სიმღერები აქვს და შეიძლება ცეკვაც ამ სიმღერებზე. ორთვიანი პაუზის შემდეგ სოლო კონცერტი უკვე წინ გადადგმული ნაბიჯია. მალე დრო 21-ის ალბომის რელიზსაც უნდა ველოდოთ. მოკლედ ყველაფერი ისე მიდის, როგორც წესითა და რიგით უნდა იყოს. თუ ბიჭების ვიზუალურ მონაცემებსაც გავითვალისწინებთ, არაა გამორიცხული სულ მალე ქართველი თინეიჯერებისთვის Jonas Brothers-ი ქართულმა დრო 21-მაც ჩაანაცვლოს.